ლოკაციურად არის ფანტასტიკური ადგილი, თან აგარაგზე ხარ, თან ქალაქში ცხოვრობ, ანუ აი სინთეზი ძალიან ხიბლავს რა. ეს ადგილი არის მიკროკლიმატის მქონე, კარგი განსაკუთრებით სუფთა ჰაერი, სხვა ადგილებთან შედარებით თბილისში და ეს ყველა მიცის რეალურად, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და ამან რა თქმა უნდა იმოქმედა, იმანაც რომ აქედან არის შესანიშნავი ხედები. Რა თქმა უნდა, იმოქმედა იმანაც, რომ შემდეგ გავეცანი პროექტს თუ რა იგეგმებოდა აქ რომ გაკეთებულიყო და ეს არის შესანიშნავი საოცარი ინფრასტრუქტურა, რეკრეაციული ზონები, თავისი სხვადასხვა გასართობი, საშუალებები, როგორიც არის სათამაშო მოედნები, პაუზი, რომელსაც მაცხოვრებლები დიდი სიამოვნებით იყენებენ. ეს არის სპორტული მოედნები, ეს არის კორტები, ეს არის ფეხბურთის მოედანი, კალათბურთის მოედანი, ეს არის შესანიშნავი ჯიმი, სადაც თავისუფლად შეიძლება ფიტნესის მოყვარული ვინც არის და ჯანსაღწყობის მოყვარული ვინც არის. Акуяк, ახლა წასვლა აჭირდება. Усაფრთხო გარემო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ეს არის კამერები პერიმეტრზე, ეს არის დაცვის სამსახური. Აქ ბავშვებს ძალიან თავისუფლად უშვებს ათამაშოთ რა. ყველგან მაქსიმალურად ზრუნავენ ინფრასტრუქტურის სუფთავეზე, სუფთა ლიმიტი, სუფთა სადარბაზოები. ესე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემს მიერ გაღებული ხარჯის მაქსიმალური უკუგება მაქვს მიღებული სერვისის ხარისხის კუთხით, წარმოსილვა რეზიდენციისგან და ეს მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი სიტყვით აღფრთოვანებული დავრჩი, იმაზე ბევრად უკეთესი აღმოჩნდა, ვიდრე ველოდებოდი და ჩემ მოლოდინებს გადააჭარბა.